Sagamop Shudo Pisa Telecompany, Gurjani Studio, and Halambeb, Samar Gorhela Shuli Kakatsnop. She has an interim sign for Matsu Gamshubis can orbit Nahual Dilis at Saz, a Shigat Lebat. Kardamisa Telecompany, Gurjani Sujate, Shigat Liet Nahotchun Sites, Gurjani, TVCom, Aseve, Facebook is Quirt, the Moksebnet, Cartuli Shrifty, Telecompany, Gurjani, Quirmlet Silknet, Maktisatsa, the My Videos, Ahlakitris, Tower, it Hemepis Annunci. Stikia Telavshi, Zlier Makarma, Braval Binia Sahleb Sahura, Bigada Hada, Razara Limiat Gamusahleo Bastara Dahmare Baskouts of Smart Kalakis Helm Tuanelova. Lianic Richard Amu, you like Ulbas Dasa, Mogliada, Mia Hitka Garage. Did you draw it from a Pilipo Albataka Urubus? Sutalekald. Dartuli transchimebi, Radava de Websitopsis, Chuens Organism Shitteradom, Cheba Bazar, the Jam Telobis, Sashishi Sursati. Out Sebeli, Schimoani, Productabis, Dagro Bakteba, Sis Darwebs. Kaidam Pensia Otsilarit Gaisarda, Vinisar Gebleps, Ahalisa Pensio Bagetit. Sakartveloshi Ertiani Eronuli Gamotsdebi Daitsqo. Dges, qovelgvari eksesebis garashe chaiara Gamotsdebma. Abituriyentebo ar shegeshindet, sakmaod martevi iqo. Ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. Stikia Telavshi, Zlier Makarma, Alas Nisa da Kavkasionis Prospect Ebzem, Debarem Raval Binian Sahleb Sahura Bikatahada, Telavi Alavertis Damakavshi Rebel Magistral Zeki, Moglejilia Hebi, Dazaralda Ahmedis Municipalitetis, Stikis Gamoshets, Otiliho Electroenergis, Mitsotepats, Razaralimiat Gamosahleo Bastara Dahmare Baskouts, Matkalakis Helm Tuaneloba, Nahet Georgi Baganashuli Siusheti. Garajda Aziana. Karajis Karibi, one Karadgashi, is one Canada Museum. Zazala Chashuli, Tertiaro Melzkushin Telavshis, the Kisha de Gatazaralda, Sashorabeli Corpusidan Moglejili Sahuravi, Miss Auto Parextaets, Ada Automobili Dauziana, Rogorzigi and Bobskari, Sul Ramden Mets Utskrzel de Bodatum Sasakma Odzlieri Rom. Sahlo Trishaki was the Daitro. Telianic Richard Amu, you like Ulbas Dasa, Moglija, Mia Hitka Garage, the Garage Magito Daziana. Telavshi 30 ივნის საღამოს ძლიერ მაქარიშხალმა ქალაქის სხვა მაცხოვრებლებიც დააზარალა. Თლიანად არის გადახდილი ალაზნის გამზირზე მდებარე ხუთსართულიანი კორპუსის სახურავი. დაზიანებულია კიდევ რამდენიმე სახლი. სტიქიის შედეგად დაიმტრა გარეგანათების ბოძები და დაწყდა ელექტროგადამცემი ხაზები, რის გამოც კახეთში 16000 აბონენტი დენის გარეშე დარჩა. ძლიერ მაქარმა მოგლიჯა ხეები, დაზიანდა რამდენიმე ავტომობილიც. დაზარალებულები ადგილობრივ ხელისუფლებას დახმარებას სთხოვენ. Როგორც ხედავთ, ნახევარზე მეტი კრიშა აღარ აქვს. მოხსნა კრიშა და აი პირდაპირ ჩვენ მე და ზაზას გარაჟს დასცა ზემოდან. მანქანები დაზიანებულია. ძლიერი ქარი იყო და რა ვიცი, თუ სახელმწიფო დაგვეხმარება რაიმეთი, ორიგო არ იქნებოდა. დაგვანგრია მაინც სახურავი გადახადა. ყველაფერი რა ვიცი, ხა ვისაც ალბათ ფანჯარა კარები ღია ქონდა დაუნდრია ყველაფერი. რა ვიცი, ხა ველოდებით რო იქნება. Sastrapot kalu, tohle co jím a je kontejle vám je co jím dá. Kojšení, a kola peri. Rád zdarča kola peri, ar ganad gurde si se dá. Tcho, trávici a jí. Svém tauro baso, jak nebe drůlat mokhedo. Tyky a jího. Talien mokle droid. Tidi droid roko pili ko alba taká urobas. Su tale kalda. Talien mokle droid ko. Am mokle droši. Nishnerovani zjani mi arena, čvenš binas. Kveshino da zalian. Nakhivar krishaz meti gadakhdiliam tsliam da. Mankhanebi dauti age garajebshi shevida pidapis namskhrovebdes. Mankhanebi dauziam. Khalki kise kide kargi ro khalki ar moqvarebi. Magit gadarts. Telavshi stikiis shemstavleli specialuri komisia sheikna, romelits miqenebul zaralsitulis vicemeri Tengiz Mtvarelishvili dges dazaralebul mosakhleobas shekhvda.
სახელო შეიქმნა სამუშაო ჯგუფი დროებითი, რომელიც სრულ იდენტიფიცირებას მოახდენს პრობლემების, მუდმივი კონტაქტი არის მოსახლეობასთან, მობილიზებული იყო ყველა შესაბამისი სამსახური. მიმდინარეობს მუშაობა, რომ დავითვალოთ შესაბამისი თანხები და შემდგომ უკვე დაიგეგმება შემდგომი ნაბიჯები. რა თქმა უნდა, ადგილობრივი ხელისუფლება, როგორც ქალაქის მერია, ისე დარწმუნებული ვარ, თუ საჭიროების შემთხვევაში ცენტრალური ხელისუფლებაც ყველაფერს გააკეთებს ჩემის აზრით იმისთვის, რომ დავეხმაროთ მაქსიმალურად მოსახლეობას. ძლიერმა ქარმა თელავის გარდა ახმედაც დააზარალა. გადახდილია საცხოვრებელი სახლის სახურავები და მოგლეჯილია ხეები. უკვე ორი კვირა გურჯაანის მუნიციპალიტეტში ატმის სეზონი დაიწყო. მისი რეალიზაციის საკითხი კი ამ დრომდე პრობლემატურია. ფერმერები დღეს კილოგრამ ხარისხიან ატამს 10-დან 30 თეთრამდე აფასებენ, თუმცა გაყიდვა მაინც უჭირთ. რატომ ვერ ყიდიან მოსავალს, რა მიზეზებზე საუბრობენ გლეხები და რატომ არაბარებენ ატამს ხილის გადამამუშავებელ საწარმოში, ვცლა თემაზე ნინო სამიაშვილის სიუჟეტი. ორი გიჟია ბაზარში, ერთი მყიდველი, ერთი გამყიდველი. 20 თეთრიც რო უთხრა 15-საც გეუბნება და მას ხარად გიგდებენ. 3 ლარი, 4 ლარი. ვინ გეკითხება კილო რა ღირს? ფერმერები იმ მიზეზებზე საუბრობენ, რის გამო ხარისხიან ატამს 10-დან 30 თეთრამდე ძლივს ყიდიან. პატარა ციცალი როდეს არ აღებულებს და ჩვენ სადღაც აუღოთ ეს ცინცკლიანი. ფათარი აღარ შემოდის. იმედო თამოჟნია გაუძვირეს და ანი. ჩვენი თორე ვიმაგე რო პრემიები აიღონ. გაქცეულიყვნენ აზერბაიჯანთან და დაელაპარაკნათ რომ საბაზო გადასახადს ცოტა მეეხსნათ. რუსეთი რო იყო, კარგად ვიყავით. ჩვენ ამერიკად ნატო არ გვინდა. ჩუმახშეს ერთ-ერთი მთავარი ბაზარია, სადაც ატმის რეალიზაცია ხდება. ახლა 2 საათია და დილის 5 საათიდან 9 საათის განმავლობაში ფერმერები ცდილობენ, რომ აი ასეთი ხარისხის უაშლატამა 25 თეთრად გაყიდონ, თუმცა ამ დრომდე მათთან კლიენტი არ გამოჩენილა. ამბობენ, რომ საღამომდე დაიცდიან და თუ მათი ვაშლატამის ყიდვის სურვილი არავის გაუჩნდა, იძულებულები გახდებიან, რომ ასეთი ხარისხის უაშლატამა 10 თეთრად გაყიდონ. აქ რა ღირს 1 კილოვატამი? 25 თეთრი? და ყიდით? დაბა იყიდე რა არის ეგ? და ხილის გადამამუშავებელ საწარმოში რატო არაბარებთ? ამბობენ რომ იქ უფრო 50 თეთრი. აბა სადა არის ხილის? აბა სადა არის ხილის? ზემოთ უარი პუნქტი იქ რატო არაბარებთ? იმათ ნახევარზე მეტი უნდა გამოგირჩიონ და გადაგვიყვანონ და რა გამოგვიყვანონ? და რო არჩევან იმაში რამდენს იხდიან? არაფერს არ იხდიან. თქვენ გიხდიათ მიხედით იქ? მიგვიცია როგორ გიცი? და როგორ ახარისხებენ რო გითხრათ იქ? სუ სუპერს იღებენ, რაც უმაღლეს ხარისხს არის. და იმ სუპერს რა თანხად იღებენ? 1 კილო 40-50. 50 ეცი ხდიან მაქსიმუმ? და აი მაგალითად თქვენი ატამიც არ ჩანს ცუდი, კარგი ხარისხის არის და რას უწუნებენ ამ ატამს? აბა ამასაც არ აიღებენ იქ, აი პატარა თუ ის არ წერტილი. ასეთი წერტილი რო აქვს იქ არის და ასეთ ატამს? და რატომ აქვს ეს წერტილი? ვისი ბრალია? სეთქა ან რაღაცა რა ვიცი, სეთქა. ლა სუპერს რო არჩევს და თან 50-ს მოგცემს, ბოლოში გამოდის ფლიანობაში 10 თეთრი და 10 თეთრი მუშაროთ დაიყვანო. სახში რომ მოდივარ, სახლიდან გამაქვს ფული და აზრი არა აქვს უკვე ჩაბარება. 100 თირების ხელშეკრულებას როცა ხელი მოვატიათ, იმის შემდეგ 2 წელი გავიდა უკვე. ერთი არც ევროპელი ჩამოსულა აქ. არც ამერიკელი ჩამოსულა, არც ელჩი ჩამოსულა ვინმე. ევროპული ბაზარია, სარეალოპური ბაზარი. 4 ლარად რომ ეთყუთ 22-24 კილო ატამს გადავყრი 4 ლარად მითხარი და შხამთი მიკატები რომ ის ფასები აქვს მე რომ 3000 ლარი ეხლა ვალი მაქვს მოსაცხოვრებელი მისათ რომ აქვს წამოღებული რით უნდა მოვაქუჩო ეს ფული მე რომ ბანკიდან მაქვს წამოღებული რით უნდა გადავიხადო ეს ფული მაშინ არ ვიცი თავობა მიყონოს რამე და ჩემნაირი და ჩემზე უბედური იცი რამდენია შვილო ეს ჩუღლახში ხილის გადამამუშავებელი საწარმოა, რომელიც ატამს მხოლოდ იბარებს და ახარისხებს. გადამუშავების ფუნქციას კი არ ასრულებს. აქ ფერმერებისგან განსხვავებით საპირისპიროს ამბობენ, ირწმუნებიან, რომ ხინჯიან ატამს 50-60 თეთრად ყიდულობენ. ფერმერები ამბობენ, რომ აქ ამ საწარმოში ატმის მოტანის სურვილი არ უჩნდებათ, იმიტომ რომ თქვენ არჩევთ, რომ ხარისხიანს იღებთ მარტო ისიც 50 თეთრად. როგორ გეკადრებათ, 50 თეთრად მე ატამი არ მიმიღია, 60 თეთრის 50 თეთრის ნაკლებად ატამი არ მიმიღია. რაც შეეხება აგერ დააფიქსირეთ, ამაში ვიხდი 30 თეთრ დღეს მონაცემით. ამაზე უფრო პატარაც რო იყოს 30 თეთრს ვიხდით. გაიგოს ხალხმა, რატო იტყუებია. ქართული ხილის კომპანიის მენეჯერმა მიგვითითა ფერმერზე, ვისგანაც ატამი ერთლარა ჩაიბარა. მას შემდეგ კი რაც ამის დამადასტურებელი დოკუმენტი მოუთხოვეთ, გითხრა რომ ნაციონალური მოძრაობის მიერ მიგზავნილი პროვოკატორები ვიყავით და ამის უფლება არ გქონდა. დოკუმენტი გვაინტერესებს, ხელშეკრულება, სადაც არის მითითებული, რომ თქვენ ლარად გაყიდეთ. ეხლა თქვენ რომ მეუბნებით, მე რომ
განახოთ ეს დროს მიკარგავთ ხალბატონო ძალიან დიდს. არა მაქვს უფლება მაგის თქვენ რომ გაჩვენოთ ვინახავთ თქვენ რომ დოკუმენტაციაში მიბრძანდით საბაჟოში მიბრძანდით საფინანსოში და არა მაქვს უფლება თქვენ არ გაქვთ მაგის უფლება რომ დოკუმენტაცია რევიზია არა თქვენ არა გაქვთ არა გაქვთ თქვენ დოკუმენტაციაში ბუღალტერიაში რომ ჩაიხედოთ თქვენ ხართ შემოგზავნილი რომელიც კედება კარგად ყველაფერი და აშუქებ ცუდად აი ჩვენ ჟურნალისტები ვართ ნაციონალისტები თქვენ ეხა პირადად თქვენზე მაქვს ლაპარაკი ისმევა კითხვა თუ საწარმო ატამს მართლაც 40 თეთრად იბარებს და არც პრობლემა აქვს ხარისხზე მაშინ რატომ დგანან ამ სიცხეში ფერმერები ბაზარში მთელი დღე და იხვეწებიან 20-25 თეთრად გაყიდვას მაშინ როცა რამდენიმე მეტრში საწარმო ასეთ ატამს თითქოს და 20 თეთრი ძვირად იბარებს ხელისუფლებას არა მარტო ფერმერები აკრიტიკებენ, არამედ ოპონენტებიც. პაატა ბურჭულაძის პარტიის წარმომადგენლების განცხადებით ატამი ასეთი იაფი არ ეღირებოდა, თუ ქართული ოცნება ხალხს წინა საარჩევნო დაპირება შეუსრულებდა და კახეთში ხილის გადამამუშავებელ ქარხნებსა და სამაციურე მეურნეობას გააკეთებდა. არის ერთ-ერთი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეასრულა ოცნებამ თავისი დაპირებები. სოფლის მეურნეობის სამინისტროში კი ფერმერებს აიმედებენ, რომ პრობლემა ერთ კვირაში მოუგვარდებათ, რადგან ამ დროისთვის ლარსის საბაჟო გაიხსნება, რაც ხილის ექსპორტს გაადვილებს. რაც შეეხება ატმის ფასს, სამინისტროში აცხადებენ, რომ ფასს ბაზარი არეგულირებს და ამ საკითხში ისინი ვერ ჩაერევიან. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად დღევანდელი ინფორმაციით CSKO-ს 53-მა პოლიტიკურმა პარტიამ მიმართა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინფორმაციით რეგისტრაცია ამ დროისთვის 13-მა გაიარა. სამს კი უარია თქვა, რაც შეეხება მაჟორიტარ კანდიდატებს, ნომერ მე-12 გურჯაანის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მაია ჩუტლაშვილის ინფორმაციით რეგისტრაციისთვის ჯერ არავის მიუმართავს. დარეგისტრირება კანდიდატის ჩვენთან მოხდება არაუგვიანეს 21 დღისა. დარეგისტრირების შემდეგ უკვე კანდიდატი რომ დარეგისტრირდება 3 დღის ვადაში საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე შესაბამის მოწმობას გადასცემს კანდიდატს, რაც იმას ნიშნავს, რომ მას უკვე უფლება აქვს ოფიციალურად ჩაერთოს საარჩევნო პროცესში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შეხვედრა თელავში. პარტიის ლიდერებმა და თელავის დეპუტატობის კანდიდატმა გიორგი ბოტკოველმა მოსახლეობას საარჩევნო პროგრამა გააცნეს. მათ იმ საკითხებზე გაამახვილეს ყურადღება, რომელთა მოგვარებას და განხორციელებასაც გამარჯვების შემთხვევაში აპირებენ. ნაციონალურ მოძრაობაში აღნიშნეს, რომ სამოქმედო გეგმა პენსიონერების კეთილდღეობაზე, ჯანდაცვასა და მცირე ბიზნესმენებისთვის შეღავათების დაწესებაზეა ორიენტირებული. ყველა ბიზნესი, რომლის დღიური ბრუნვაც არის 250 ლარზე ნაკლები, მთლიანად გათავისუფლდება ყველა გადასახადისგან. და ეს იქნება შეღავათი, რომელიც შეეხება 10,000-ობით მცირე მაღაზიას, ჯიხურს, საპარიკმახეროს, ლომბარდს, ადამიანებს, რომლებიც დასაქმებულები არიან ბაზრობაზე, ადამიანებს, ვინც ტაქსაობენ, 100,000-ობით ოჯახი იგრძნობს შეღავათს იმით, რომ მცირე ბიზნესი ღიურ 250 ლარზე ნაკლები ბრუნვით გათავისუფლდება ყველანაირი გადასახადისგან. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი დაპირება ჩვენი ეკონომიკური პროგრამის. მავნე, მაგრამ ნება დართული ტრანსცხიმები, დიაბეტი, ინსულტი, ნივთიერებათა ცვლის პროცესის დარღვევა, უნაყოფობა, გულ-სისხლძარღვთა დაავადებები. ეს მცირე ჩამონათვალია, რასაც ჩვენს ორგანიზმში ტრანსცხიმები იწვევს. მისგან მომავალი საფრთხე მთავრობამაც აღიარა და დასაშვებ ნორმად 100 გრამ მცენარეულ ცხიმში 2 გრამი განსაზღვრა. მიუხედავად ამისა, დადგენილება არ შეეხო 2017 წლის აგვისტომდე წარმოებულ პროდუქციას, რატომ რჩება ბაზარზე ჯამთველობისთვის საშიში სურსათი. დეტალებს ეკატერინე მამამთავრიშვილი და რობერტ ჭურღული არკვევდნენ. ტრანსცხიმები წარმოიქმნება უჯერი ცხიმოვანი მჟავების გაჯერების შედეგად, რომელსაც ჩვენ ვერ ვინელებთ. კვების ტექნოლოგი საკვე პროდუქტებში იმ ცხიმების საფრთხეებზე საუბრობს, რომელსაც წლების მანძილზე საქართველოში სასურსათო ბაზარზე სხვადასხვა პროდუქტი ყოველგვარი რეგულაციების გარეშე შეიცავდა. ეთერ სარჯოლაძე ამბობს, რომ ადამიანის ორგანიზმისთვის ტრანსცხიმი უცნობი ნივთიერებაა, რომელსაც იგი ვერ ითვისებს. ამ აუთუსებელი ცხიმოვანი პროდუქტების დაგროვება ხდება სისხლძარღვებში, ანუ ის გაუმტარი ხდება. წარმოიდგინე გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, ათეროსკლეროზის განვითარება. ჩვენი ორგანიზმი არის სისხლის მიმოქცევის შედეგად ფუნქციონირებს, ანუ სისხლს გადააქვს იქ ჟანგბადი, ის ყველა ნივთიერება, რასაც ჩვენ მოეხმართ და მიაწოდებს მერე მთელ იმ ორგანოს, რომელსაც ჭირდება ეს. აი მთელ ამ პროცესს ანგრევს.
ადამიანთა ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის 2004 წელს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ ყველა ქვეყანას მოუწოდა ხმარებიდან ამოიღონ ტრანსცხიმების შემცველი პროდუქტები, რიგ ქვეყნებში მათი გამოყენება შეიზღუდა, დანიაში კი საერთოდ აიკრძალა. შესაბამისი რეგულაცია საქართველოშიც მიიღეს. აქ 100 გრამ ცენარეულ ცხიმში ტრანსცხიმების ოდენობა 2%-ით განისაზღვრა. ჩვილთა და სკოლამდელი ასაკის ბავშვთა კვების რაციონში მათი გამოყენება აიკრძალა. მიუხედავად ამისა, 2017 წლის 1 აგვისტომდე მომხმარებელი კვლავ ვერ გაარკვევს, შეიცავს თუ არა რომელიმე პროდუქტი მავნე ცხიმს ან რა რაოდენობით. საქართველოს მთავრობის დადგენილება სურსათში ტრანსცხიმის ნორმის განსაზღვრის შესახებ. მუხლი მეორე, ამ დადგენილებით განსაზღვრული მოთხოვნები არ გავრცელდეს 2017 წლის 1 აგვისტომდე წარმოებულ სურსათზე. 2017 წლამდე რო ამოგეყოთ თქვენი ბრძანება რო გაცემული ყოველს გავსი პროდუქტების ამოღების შესახებ, შესაბამის მაკონტროლებელ საშუალებებს არ ფლობს სახელმწიფო ამ ეტაპსა? ლაბორატორიის შესაძლებლობებია გასანმრთელებელი, ან ლაბორატორიის შედეგად ხონა დადგინდეს პროდუქცია, ნამდვილად შეიცავს ტრანსხიმს, დადგენილს ღვარზე ზემოთ ნიშნულზე და შესაბამისად განადგურდეს ის პროდუქცია. დღეს თქვენ ნამდვილად ჭამთ მავნე პროდუქციას, მაგრამ დღეს ჩვენ ეს არ გვაინტერესებს და 2017 წლის 1 აგვისტოდან დავინტერესდებით ამ საკითხით. ფაქტიურად ეს არის ამის აღიარება, რომ დღეს მოსახლეობის ჯანმრთელობა, მათ შორის შვილი ბავშვების ჯანმრთელობა, სკოლამდელი ასაკის ბავშვების ჯანმრთელობა, რაც აქ მითითებულია, რომ საერთოდ არ უნდა იყოს მათ სურსათში ტრანსხიმები, ფაქტიურად გამოდის, რომ არაინტერესებს იმას ხელისუფლებას, იცის, რომ დღეს მავნე პროდუქციას ჭამს ბავშვებიც და დიდებიც, მაგრამ 2017 წლის 1 აგვისტომდე თვალებს ხუჭავს ამას. ანგლაშელებმა მოვიაზროთ საბაბად ხელისუფლების ამბავს. არჩევნები რა უნდა მოვიაზროთ მეტი? კარაქებსა და სპრედებში ტრანსხიმების შემცველობა საერთაშორისო ლაბორატორიებში მომხმარებელი ჯიმში ამოწმა. ზოგიერთ მათგანში ტრანსხიმების რაოდენობა დასაშვები 2 გრამის მაგივრად 25-საც კი აღწევს. თავრობის გადაწყვეტილებით ეს პროდუქტი ჩვენ სამომხმარებლო ბაზარზე 2017 წლის 1 აგვისტომდე უპრობლემოდ გაიყიდება. დღეიდან პენსია 20 ლარით გაიზარდა, 180 ლარიანი საპენსიო პაკეტით ასაკის პენსიონერები, ასევე მკვეთრად გამოხატული და 18 წლამდე ასაკის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები ისარგებლებენ. სოციალური მომსახურების აგენტოს ინფორმაციით, გაზრდილ პენსიას გურჯაანის მუნიციპალიტეტში მცხოვრები 13,495 ადამიანი მიიღებს. 2016 წლის 1 ივლისიდან ყველა ასაკის პენსიონერზე გაიზარდა პენსიის ოდენობა და შეადგენს 180 ლარს. ასევე ცვლილებები შევიდა სოციალურ პაკეტში. კერძოდ, მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირებს და 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვებს გაიზარდათ პენსიები და მათი ოდენობა შეადგენს 180 ლარს. ქართულ-ფრანგულ სადიაგნოსტიკო ცენტრ კახეთ იონს დღეს ფრანგი ექიმები, კახეთი იონის ვიცე-პრეზიდენტი, ექიმი ბიოლოგი ჟაკ სიმარი და ქალაქ სანსიც საავადმყოფოს ექიმი ენტეროლოგი დოქტორი ფარატი სტუმრობდნენ, რომელთაც გასტროენტეროლოგიის დაავადების მქონე პაციენტებს გამოკვლევები და კონსულტაციები უფასოდ ჩაუტარეს. მათ ასევე განიხილეს სამედიცინო ცენტრის პაციენტების რთული შემთხვევები და ამ მხრივ ქართველ ექიმებს თავიანთი გამოცდილება გაუზიარეს. კახეთი იონის გენერალური დირექტორის ინფორმაციით, გასტროენტეროლოგიის საკითხებს ვრცლად ხვალ ფრანგ და ქართველ მედიკოსთან მეხუთე სამეცნიერო შეხვედრაზე განიხილავენ. აუცილებლად გაგრძელდება მსგავსი აქციები. ეს არ არის პირველი აქცია სამედიცინო ცენტრისთვის, ჩვენ წინა წლებშიც ყავდა ჩამოყვანილი ფრანგი ექიმები და აუცილებლად მომავალშიც გაგრძელდება. ეს ყოველთვის მის მიხედვით ხდება სპეციალისტების შერჩევა, თუ რაზეა უფრო მეტი მოთხოვნა, თუ რა არის რეგიონში ყველაზე პრობლემატური და ასე ვთქვათ, ერთობლივი მოლაპარაკებით წვეტავთ, ვინ შეიძლება ჩამოვიდეს საფრანგეთში და რომელი სპეციალისტი. Voilà, donc ma visite en fait ჩემი მორიგი ვიზიტია საქართველოში. დაახლოებით 5-6 ჯერ ჩამოვდივარ წელიწადში აქ. ამჯერად კი ჩვენს მიზანს წარმოადგენს პროფესიული ურთიერთგამოცდილების გაცვლა ქართველ ექიმებთან. ასევე ხვალინდელი გასტროენტოლოგიის კონფერენციის მომზადება, სადაც შეიკრიბება 200-მდე ექიმი კახეთის რეგიონიდან. დღეს კი ჩვენ სტუმარ გასტროენტოლოგ ფრანგ ექიმთან მიმდინარეობს პაციენტების გასინჯვა და სამედიცინო ცენტრის ექიმებთან სხვადასხვა შემთხვევების განხილვა, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია.
საქართველოს ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო დღეს აბიტურიენტებმა გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩააბარეს. წელს საქართველოს მასშტაბით 18500-ზე მეტი მოსწავლეა დარეგისტრირებული. ერთ-ერთი საგამოცდო ცენტრი კახეთში თელავის მერვე საჯარო სკოლაშია გახსნილი. საგამოცდო ცენტრის უფროსის ინფორმაციით პირველ სესიაზე მხოლოდ 8 აბიტურიენტი არ გამოცხადდა. ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა 2 სესია ტარდება და დარჩენილ აბიტურიენტებს მისი ჩაბარება ხვალ 2 ივლისს შეეძლებათ. Წელს მნიშვნელოვანი სიახლე იყო, რადგანაც ტესტები ჩატვირთულია ლეპტოპებში და მხოლოდ პასუხის ფურცლებს და შავი ფურცლები დაურიგდათ აბიტურიენტებს, ტექსტს კითხულობდნენ ლეპტოპებში. დღეს ყოველგვარი ექსცესების გარეშე ჩაიარა გამოცდებმა. რეგისტრაცია ზუსტად დაიწყო 8 საათზე, დასრულდა 9 საათზე. არ ყოფილა არც ერთი დაგვიანებული აბიტურიენტი. ეს იყო პირველი გამოცდა კომპიუტერთან და რატომღაც ასეთი წარმოდგენა მქონდა, რომ საკმაოდ რთული იქნებოდა, მაგრამ ეს ასე არ იყო. აბიტურიენტებო არ შეგეშინდეთ, საკმაოდ მარტივი იყო. ინოვაციური პროექტი თელავში, მალე ქალაქში ტექნოლოგიური პარკის ფილიალი აშენდება, რომელიც რეგიონში ინოვაციურ იდეებს განავითარებს და პრაქტიკაში განახორციელებს. თელავის ვიცე-მერის თენგიზ მთვარელიშვილის განცხადებით, პროექტი ახალგაზრდობის დასაქმებაზე იქნება გათვლილი. პროდუქტი კი, რომელიც ტექნოლოგიური პარკის საშუალებით შეიქმნება, ინვესტორების მოზიდვას შეუწყობს ხელს. პარკი ყოფილი ბავშთა ინტერნატის ტერიტორიაზე აშენდება. ძალიან წარმატებული მოლაპარაკება მიდის ცენტრალურ ხელისუფლებას და რომ გაიხსნას ტექნოლოგიური პარკის ფილიალი თელავში, სადაც ადამიანებს, დაინტერესებულ ადამიანებს, რომლებსაც უნდათ რომ ეზიარონ მაღალ ტექნიკურ პროგრესს, ასე ვთქვათ, მეცნიერულ ტექნიკურ პროგრესს, ეს არის 3D ლაზერები, სხვადასხვა კომპიუტერული აპლიკაციები, სხვადასხვა მიმართულებები, რაც კი არის, ვთქვათ, ბოლო დონის მეცნიერულ ტექნიკური მიღწევები, მათ შეეძლებათ თვითონვე ეზიარონ აი ამ პროგრამებს. თელავს ეყოლება ისეთი ადამიანები, რომლებიც დაეუფლებიან თანამედროვე კომპიუტერულ უნარებს, თანამედროვე მეცნიერულ ტექნიკურ მიღწევებს და პროგრესს და შემდგომ მათ გაუადვილდებათ ძალიან კარგი და მაღალანაზღაურებადი სამსახურის მოძებნა. შაშიანელი 20 წლის გიორგი ჯაჭვაძის დასახმარებლად მომღერალმა გიორგი შიტაურმა მეგობრებთან ერთად გურჯაანის კულტურის ცენტრში საქველმოქმედო კონცერტი გამართა. ღონისძიების ორგანიზატორებმა მაყურებლის სიმცირის გამო მინიმალური თანხა ვერ შეაგროვეს, არადა ახალგაზრდა სასწრაფოდ გულის გადანერგვა ესაჭიროება. წინააღმდეგ შემთხვევაში მის სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრება. ოპერაციის ჩასატარებლად $80,000 საჭირო. საქველმოქმედო კონცერტზე ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვა ნათელაშვილი ჩამოვიდა და ხელისუფლების წარმომადგენლებს 20 წლის ახალგაზრდის დახმარებისკენ მოუწოდა. გიორგი ჯაჭვაძის სახელზე ასევე გახსნილია ლიბერტი ბანკში ანგარიში, სადაც თანხის გადარიცხვა ნებისმიერ ქველმოქმედს შეუძლია. მსურველებს კი მაგთიდან, ჯეოსელიდან და ბილაინიდან შეუძლიათ დარეკონ 0911-901-945 სარისხირებულება 1 ლარი. აი ამ დარბაზიდან, აი ამ ისტორიული ულამაზეს ჩემთვის ეს დახმარება, ეს კონცერტი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საქმე ჩემს სიცოცხლეს ეხება, ჭირდება გულის გადანერგვა. ნუ მინიმუმ ფუკეთში დაახლოებით არის გაგზავნილი საფუთები და იქიდან მომივიდა ესეთი სიტყვა, რომ შემოდესი პროცენტით მესაჭიროება გულის გადანერგვა. სხვა ვარიანტი ჩემი სიცოცხლე აქ დამთავრდება. ჩვენ სხვა ღონისძიებებსაც ჩავატარებთ, ჩვენ მთელ საქართველოს მომივლით და აი ამ ბავშვზე ყველას გავაგებინებ. ეხლა იწყება, ამით დაიწყო ეს პროცესი. დავიგერო საქველმოქმედო ღონისძიება დადებოდა გიორგის გადასარჩენად, კონცერტი, სადაც ღირსეული გურჯანელები დამხვდნენ ქველმოქმედებისათვის შემზადებული და ძალიან კარგია, რომ აი ქველმოქმედების ნიჭი გადაედოს ჩვენს მილიარდერ და მილიონერთა მთავრობას. ეს კონცერტი წარდება 20 წლის გიორგი ჯაჭვაძის დასახმარებლად. ამ გიორგი ჯაჭვაძის შესახებ შემთხვევით გავიგეთ თქვენი ტელევიზიისგან, როდესაც საქველმოქმედო აქცია ჰქონდა ჩვენ აღდგომისთვის და გავიგეთ, რომ ოპერაცია ჭირდებოდა. მოიფიქრე მე ესეთი რაღაცა ამისთვის, გიორგი მეგობარია ჩემი და მეთხოვა და საქველმოქმედო კონცერტი ჩაგვეტარებინა. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ.
Увизом мимосла იქნება ევროკავშირის მტკიცემ ხარდაჭერის გამოხატულება და უდიდესი სტიმული ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. გიორგი კვირიკაშვილმა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის 25 ყოველწლიური სესიის გახსნაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. თავრობის მეთაურმა უშუალოდ საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებზე ისაუბრა და კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი, რომ ევროპული ოჯახის წევრობა ქართული ხალხის გააზრებული არჩევანია. დღეს 1 ივნის პირველი ივლისი ძალაში სრულად შედის ასოცირების ხელშეკრულება, რის წყალობითაც დგება ფისებრივად ახალი ეპოქა ევროკავშირსა და საქართველოს შორის ურთიერთობებში და ეს ჩვენი ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ევროპული ოჯახის წევრობა ქართველი ხალხის გააზრებული არჩევანია, რადგანაც ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ, რომ სწორედ ეს არის ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიის, უსაფრთხოების, მშვიდობისა და კეთილდღეობის უზრუნველყოფის საუკეთესო გზა, რაც საქართველოს ხდის ლიდერად რეგიონში. მინდა გითხრათ, რომ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაცია ამ ეტაპზე ევროკავშირთან ჩვენი თანამშრომლობის დღის წესრიგის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხია. მოლოდინები საქართველოში ძალიან დიდია. უვიზო მიმოსვლა იქნება ევროკავშირის მტკიცე ხარდაჭერის გამოხატულება და უდიდესი სტიმული ჩვენი ზოგჯერ ტკივნეული ევროპული ტრანსფორმაციის გზაზე. იტალიაში ვიზიტისას საქართველოს თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი იტალიელ კოლეგას რობერტა პინოტის შეხვდა. თავდაცვის მინისტრების შეხვედრა ბარაკინის სასახლეში გაიმართა. შეხვედრისას მხარეებმა საქართველოსა და იტალიას შორის თავდაცვის სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. საუბარი შეეხო ნატოს ვარშავის სამიზნე საქართველოს მოლოდინებსა და ნატო საქართველოს თანამშრომლობის მექანიზმებს. შეხვედრის ერთ-ერთი თემა საერთაშორისო მისიებში საქართველოს წვლილი იყო. საქართველოს მნიშვნელოვნად მიიწევს წინ ნატოსთან მიმავალ გზაზე. იტალიის თავდაცვის სამინისტრო მჭიდროდ თანამშრომლობს საქართველოსთან ორმხრივ ფორმატში. ყველა სახის თანამშრომლებისას უტრენინგებიდან ჩვენ ყოველთვის დადებით შეფასებას ვიღებთ საქართველოს მონაწილეობის შესახებ. განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვათ საქართველოს მნიშვნელოვან კონტრიბუციას ავღანეთის მისიაში. ჩვენ მადლობა უნდა გადავუხადოთ საქართველოს საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფაში შეტანილ შთამბეჭდავით წვლილისთვის. ყოველთვის სასიამოვნოა და დიდი პატივია, როდესაც ხალხ თავდაცვის მინისტრებს ეხმარება. ეს მნიშვნელოვანი ეგზამენი უნდა იყოს სხვა ქვეყნებისთვისაც. იტალიასა და საქართველოს ორმხრივ ფორმატში ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა აკავშირება. იმედიობს, რომ შემოსავლის შედეგის თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდება, როგორც თავდაცვის სამინისტროს, ასევე იტალიის საქართველოს. ტურისტული განყოფილების დროს სამინისტროს შეხვედრა მოხდა, როგორც ინსტიტუციის საქართველოს მეტოქე. კიდევ უფრო გაღრმავდება. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ დაინტერესებულ საზოგადოებას 2015 წლის საქმიანობის ანგარიში წარუდგინა. ვახტანგ კაბაშიძემ მთავარ მიღწევად ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა და ასახელა კომისიის თავმჯდომარემ აქვე აღნიშნა, რომ გარკვეულ რეგიონებში ტექნიკური პრობლემები არსებობს, თუმცა მათ მოგვარებაზე მუშაობა უკვე მიმდინარეობს. გავრცელების ნაწილით სწორედ ამას ვამოფრობ. ჩარშან გადავედით სრულად არის, რაც აგურებია ჩვენთვის ეს გარკვეული ტექნიკური პრობლემები ამ ადგილ რეგიონში, რომელიც აბსოლუტურად მოსალოდნელია სწორედ ახალი რეფორმის განვითარების დროს და პერმანენტულად ხდება როგორც ამ ტექნიკური პრობლემების მოხსნა, ასევე შემდგომი განვითარება და მოცვის თვალსაზრისით ასევე გრძელდება მიმდინარე წელსაც ტექნიკური და ინფრასტრუქტურული სამუშაოები. საქართველო ერთადერთი ქვეყანა არის აი ამ რეგიონში, ზოგადად პოსტებში და სივრცეში, რომელმაც შეასრულა ვალდებულება და გამართვა ანალოგური მაუწყებლობა, დღეს მხოლოდ ციფრული მაუწყებლობით ხდება მაუწყებლობის გავრცელება საქართველოს ტერიტორიაზე. აქ რა თქმა უნდა ეს არის ერთგვარად მიღწევა, მაგრამ ახლავს თავისი სირთულეებიც, ამიტომ ჩვენ არ დაგვისრულებია მუშაობა ამ რეფორმაზე. კარგია, რომ კომუნიკაციების ეროვნული კომისია მთელი წლის განმავლობაში ამ მიმართულებით იყო გახსნილი. ჩვენ სულ ბოლო დღეებშიც კი მათთან ერთად დეტალურად ვიმუშავოთ იმაზე, თუ როგორ უნდა იყოს საშობის რეგულაციები მაუწყებლობისთვის ოპერატორების მხრიდან. ამიტომ აი ამ მიმართულებით თუ კი რამე ხდება რეფორმასთან დაკავშირებული, შემიძლია დანამდვილებით თქვა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და მაუწყებლებთან კომუნიკაციების ეროვნული კომისია არის ძალიან გახსნილი. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ.
Stambolshi, Ataturki Sakhalobis aeroport, Tavdas Mashech, Mitanilik, Tertmeti Pilidag, Aves, Romantashoris, Rusetis, Mokalake, Biarian, Amishesakh Turkuli Gamotsema, Harriet Daily News Sitters. Gamotsemis Tanahmat, Stambolis Policies, Contro Terrorist Ulma, Kvedana Opma, Tajkupe by Islamuri Sahemtipo, Savarodots, Erebis Dasak Avlats, its Operatia Treschatara, Bolomonatsemabit Stambolshi Ganhurtelebul Teractan, Shesas Lokav, Sherebis Twist, Amdrois Twist, Otstout Hiadamiania, Dakabuli Akedan, Sameti. Мачорис 4 уцхоели гушин даагавес. Еврокавширис წევრი ქვეყნების ლიდერები დიდი ბრიტანეთისგან ევროკავშირიდან გასვლის შესახებ ოფიციალური განცხადების გაკეთებას ითხოვენ. Სწორედ ამ საკითხზე იმსჯელეს ბრიუსელში ევროკავშირის სამიტის ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე, რომელსაც წლების განმავლობაში პირველად დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი არ დასწრებია. დონალდ ტუსკის განცხადებით გასვლის პროცედურა შესაძლოა 2 წელი გაგრძელდეს, რაც თავის მხრივ სხვა ქვეყნებზე უარყოფითა დაისახება. Ახლაკი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრა ნიუსმა და პალიტრა ტივიმ გაავრცელა. Იტალიელმა რესტავრატორებმა ბეთლემის შობის ტაძარში, ბათქაშის ფენიშქვეშ, უნიკალური მოზაიკა აღმოაჩინეს. Მასზე გამოსახულია ანგელოზი, რომელიც ოქროს, ვერცხლისა და ფერადი შუშის მასალითაა შექმნილი. Სარემონტო სამუშაოები ტაძარში რამდენიმე წლით ადრე უნდა დაწყებულიყო, მაგრამ სხვადასხვა ქრისტიანული კონფესიების წარმომადგენლები, რომლებიც ტაძარში მსახურებას რიგრიგობით ატარებენ, თარიღზე აქამდე ვერ შეთანხმდნენ. 34 წლის არონ ჩერვენაკს ყველაზე უცნაური ქორწილი ჰქონდა. Მან ვეგასის პატარა ეკლესიაში მობილურ ტელეფონზე იქორწინა. ჩემი სმარტფონი ყველაზე ხანგრძლივი ურთიერთობაა, რაც მქონია. Ამიტომაც გადავწყვიტე, გამეგო როგორია მობილურზე ქორწინება, ამბობს არონი. Ახლა კი დღის სხვა ამბები. 2016 წლის 5 აგვისტოს კინოთეატრებში სუიციდის სკვადის მსოფლიო პრემიერა შედგება, რომლის რეჟისორი დეივიდ ეიერია. Რეჟისორმა ფილმში ჰოლივუდური თანა ვარსკვლავედი შეკრიბა. Марго რობი, უილ სმიტი, ჯარედ ლეტო, ჯეი კორნი, სკოტ ისტვუდი, კარა დელევინი, ბენ აფლეკი, ვაიოლა დევისი და სხვები. Трейлерმა ყველა რეკორდი მოხსნა და YouTube-ზე 9 საათის განმავლობაში 9 მილიონი ნახვა დააგროვა. Кишиньовში ევროპა ლიგის პირველი საკვალიფიკაციო წრის პირველი მატჩი გაიმართა მოლდოვურ ზიმბრუსა და საჩხერის ჩიხურას შორის. Ქართულმა კლუბმა 1-0 გაიმარჯვა 36 წუთზე მსაჯბა მასპინძელი გიორგი ანტონი გააძევა. ჩიხურამ რიცხობრივი უპირატესობა გამოიყენა და მე-40 წუთზე გამარჯვების გოლი დიმიტრი ტატანაშვილმა გაიტანა. Ახლა კი ნახოთ როგორი ამინდი იქნება ხვალ. Შეგახსენებთ, რომ საინფორმაციო გამოშვების განმეორებით ნახვა ხვალდილის 10:00-ზე შეგეძლებათ. Გარდა ამისა, ტელეკომპანია გურჯაანის სიუჟეტები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com. ასევე Facebook-ის გვერდზე მოგზავნეთ ქართული შრიფტით ტელეკომპანია გურჯაანი. გვიყურეთ სილქნეთზე, მაგთისაცა და MyVideo-ზე. Ასეთი იყო დღეს განვითარებული მოვლენები ნახვამდის.